საერთოდ ძიფასო მეგობრებო, ძიფასო მშობლებო, ძიფასო მასწავლებლებო. ეს არ მოვიდა მეოთხე კლასის ღონისძიებას მომავალი ჩვენი. მოგესალმებით. დღეს ჩვენთვის უნიშნელოვანესი და გამორჩეული დღეა. გმადლობთ, რომ დღეს ჩვენს გვერდით ხართ. მოგესალმებით მეოთხე კლასელები. აი ვამთავრებთ მეოთხე კლასს და იწოდება სკოლის გაცნობის პირველი ოდი. პირველი გაცნობის პირველი კლასის ალბანის მეგობრების შეძენის პირველი 4 ლამაზი წელიწადი. პირველი კლასი, პირველი ზარი, პირველი მასწავლებელი. ეს არის ის, რაც ალბათ ყველა თქვენგანს გულს გვაგვაჩქარებს და ახსენებს ბავშვობას, სიფეათეს და სიმაღლეს. სკოლა გადავალეთ, განული წლებს და დავინახეთ, თუ მე რამდენ რამ გვისწავლეთ. პირველ რიგში ვისწავლეთ დედაენის და სკოლის სიყვარულს. ბავშვი, სკოლა, დედაენა და იაკობ გოგებაშვილი ხომ განუყოფელი ცნებებია. ვამბობთ იაკობ გოგებაშვილს და თვალწინ სკოლა და დედაენა გვეხატები. ვახსენებთ დედაენას და უმალ იაკობ გოგებაშვილის სახე წარმოგვიდგება. ასე განუყრელად დააკავშირა და დაადუღაბა ისტორიამ ეს ცნებები. ასე გაითავისა ქართველმა ხალხმა დედაენისა და ერის დიდი ქომაგი იაკობ გოგებაშვილი. ქართული ენა იყო და არის საფუძველი ქართველთა ერთობისა, ქართველთა სიძლიერისა და ქართველთა უკვდავებისა. ქართული ენა უზრუნველყოფდა მრავალსაუკუნოვანი ქართული კულტურის ერთობას. სოფლიოს უძველეს ენათა შორის ქართულს ერთ-ერთი მთავარი ადგილი უჭირავს. ის მრავალსაუკუნოვანი დამწერლობის ენაა. სისხლის დაფნის გაჟრებილო, ისავეთ კრულო, სიმართლისთვის გაჩენილო, ენავ ქართულო, ქართული გენის სამსხვერპლოზე მტლა დადებულო, საქართველოსთვის ნატანჯონა გაწამებულო, ქართულო, ენავ, შვილო, დედავ, შენ დიდებულო, შენ გვირგვინი ხარ, იბერიის სადამთებულო, უკვდავებისთვის გაჩენილო, ენავ ქართულო. Thank you.
რომ ისი დაძლეს, წერს და აკუთხებს და მოყარეს გაახარებს. მასწავლებელმა ღიმილით გაუღო ცოდვის კარი, მიუყვებით იმ გზას, საითაც მოგუსმობს სკოლის ზარი. ასე იწყება მარაჯანს და გაგრძელდება ასე. მე დედაენა განყვება მთელი ცხოვრების გზაზე. სკოლის მეხერთან იწყება ცოდნის შეძენ გზა. ქვეყანას რომ გამოვაგეთ, მუდამ ვიქნებით მზას. შენ რომ წერა მასწავლე, შენ რომ კითხვა მასწავლე, ბედისწერა იმითი, ვამთელე და ვამწრავლე, შენ რომ წიგნი მასწავლე, შენ რომ სიბძნე მასწავლე, არავითარ სხვა განში იგი მე არ გაცვალე, გენდობოდი გისვედი, ჭკვიანსა და მიხვედრის, მშობელს თუ არ ვეტყოდი, ამას შენ გაგიმხედი, შენ მირჩიე ვეძებო, შენ მითხარი შეძლებო, ახლაც მინდა გეფერო ჩემო მასწავლებე. გიყვარდეს წიგნი, ძვირფასი განძი, ცოდნის სარკე და ბუნების კალი. თელს ქვეყანას, რომ გვიხატავს თვალწი და გზას გვინათებს როგორც ლამპარი. გიყვარდეს წიგნი, გონების თვალი, რომ სახავს გვამცნობს ქვეყნის ცხოვრებას. გიყვარდეს წიგნი და შენი ვალი ყოველ ნაბიჯზე გამახსოვრე. მადლობას გიძღვი მუშაკო, ამის გამოგვქვი ლექსია, მასწავლებლების ბედზე და მრავალჯერ დამიკვნესია, ღმერთმა გიკურთხოს მარჯვენა, თესლი კეთილს თესია, თანამოძმანიც გიცოცხლონ, ვინაც გიდგან ანგვერჩია, რა ვუყოთ მასწავლებელი, დღეს არა ფასობს ჩვენშია, თუმცა ხსნა ჩვენი ერისა, მხოლოდ და მხოლოდ თქვენშია, სული გასუქდეს ბევრიც ჯობს, ვიდრე გასუქდეს ლეშია. მიყვარხარ ისე, როგორც გლეხს უყვარს მიწა, როგორც დასიცხულ მიწას ღრუბელი, ტუკსავ თუ მიცავ, მაინც მიყვარხარ, ჩემი დედა ხარ ჩემი მშობელი, ასე იქცევა ნახატი ხატა, ლერწამის პირა და ორთქლი წვიმად, ეს განშორება იმედებს ბადებს, სხვა მოსასვლელი დღეების მიმართ, ჩვენ წინ კარივით გაგვიღეს სივრცე, ყველა ბავშვისთვის ჰქონდა წამალი, ეს განშორება სინანულს იწვევს, კანული დღეების დგება ტრავმალი.
და შემოგთავაზო. იქნება როგორ ამშია, მარა არა. ამდენი ყავის მით, აღველაში ყავის ხემ გაიდგა ფესტო. აღარ შემიძლია რა. ეხლა გენაცვალე სახლები გაიზარდა. აგიამათაც რომ ხელა სახლი აქვს. მაგრამ რა გინდა, ოჯახები დაპატარავდა. ამათაც ერთი ციგლიანი ბავშვია, ისიც ვერ გაუზრდიათ ნორმალად. ამბობენ მედიცინა განვითარდაო, მაგრამ მე ვერაფერს ვერ ვამჩნევ. ჯანმრთელობა გაუარესდა. ჩვენ თვარეზეც გავფრინდით, მაგრამ მეზობლები სულ დაგვაწყდა. გონება მოგვემატა, მაგრამ სიმშვიდე სადღაც გაქრა. ქონება მოგვემატა, მაგრამ სიბრძნე დავკარგე. ნელ-ნელა ნაცნობების რიცხვი იმატებს და იმატებს. მაგრამ ჩვენ ერთმანეთში ნდობა და ერთგულება დავკარგეთ. ადრე სახლები თიხისა იყო, ადამიანების გულები კი ოქროს. ეხლა სახლები ოქროს იყო, გულები კიდე ქვისა. ეს არის ცხოვრება. აბსურს? აი გოგო გამიტანა კალა. გოგო, ისე რა შურება შენი შვილი? აბარებს ეროვნულებზე. კი, აბარებს ჩემი შვილი ეროვნულებზე. ეხლა დავქირავე ისტორიის რეპეტიტორი და წუწი-წუწა უნდა მოვდეს. ისტორიის რეპეტიტორი კაცია თუ ქალი? კაცია. როგორი კაცია? მოვა ერთად ნახო. აი, მოგცანი. გამარჯობა. ის რა სიმპათიური ისე. ჰალი გავუშვი ყოლა. ვეკახტავარ. ზრობილი საზოგადო მოვა. ისტორიკოსი. ჩემო კარგო, ბავშვმა ადვილად აითვისოს მთელიოს ისტორიის კარცეცხლი. დაუფრო ადვილი რომ გახდეს მისთვის ყველაფერი. ბატონო ამიტომ ჩემი შვილი ცოტა სუსტია. ბავშვი თუ სუსტია, კადიდან უნდა გადავა. რას ლაპარაკავს, რა კლდიდან გადახდება? ეს მე მომიგონია. ოდით გამი ასე იყო ჯერ საბერძნეთში. როცა ბავშვი სუსტი იყო, მას კლდიდან აგდებდა. ჩემო, ჩემი ახსაზრდე, ჩემი ქართველი ვაჟთან. რომელიც წინ გაუძღება ქართველ ლაშქარს, სამტერსაო. ეჰეი ქართველო, ეტავი ის ეგეთე. ეს უნდა გაუძღოს ქართულ ლაშქარს. მე მას უფრო მოღალატის სახელი აქვს. შეხედა, ვარაფიტა რომ მოღალატა. გავიდა და ჩემი შვილი ამეცადინა ისტორიაში. დილა, ქალბატონო, ყველა ფერს შეცდო. ვილო, ბავშვობაში ყავყორნები ხომ არ გძიძნებდნენ? არა, რა ყავყორნები. მომძანდით, ვაშკაცი ძალიან მოძოს. ხეზე ჯდომა იცი? არა. ისე ხეზე შეხსო რომ გადალიან ხალხი. ჰეი, ქართველო, იცით რა? ბუნებში გავძის კაცსა წეს. საქართველო არ გეკონოს პატარა მხარე. საქართველოში იბადებოდნენ და
ისტორია ცოტნე დადიკა. დავიწყო ცოტნე დადიკა. ცოტნე დადიანი ძედაო. თაკარამზეა. თაკარამზე რომ ამოვა სახურავზე აგი. მაის ისტორიის მოგვიწრებს და კუტკრავიც არ დააყოვნებენ. ჰეი ქართო. შენი სახელი? ონისე. ონისე შვილო, მაინტერესებს თუ გაგიდია საქართველოს სახელი? მაგალითად 300 არაგვის შესახებს. ხსმელი არ არის. კი, 300 მიიყვნე და არაგველი. ხოჩა ხონისე, მეც მაგას ვუმოდებოდი. და თუ გაგიდია 9 მახერხეულიზე? კი, 9 მანი ვარ და ხერხეული. ხოჩა ხონისე. თუ გაგიდია დავით აღმაშენებელი? არა. ვიშე, ნატონა. მოიცარა თქვი. არაფერი, ჩემთვის ჩამიტეპარა. ადა კიდევ ვაშკაცურად ვინაპარა. დავით აღმაშენებელი დიდი პიროვნება იყო. ვისი სატახო ქალაქი ქუთაისი იყო 1022 წლამდე. გასაგებია? ანუ დავით აღმაშენებელი გამოდის ქუთაისზე. აქან იქან. ძალიან ზანტი პიროვნება იყო. სახელსა და გვარს არ ვიტყვი, რომ ეს ისტორიის ფურცელზე წარწერი. დავით აღმაშენებელს ეუბნები? მე პიო რაკნად მეპეო. ნაზირ ვეზირი ეუბნები? ხალხო ჯარნო მალე მტერია. ნაზირ ვეზირი ეუბნები? მერე მე რაკნა. 1022 წელს მოიფიქრეს ასეთი რა. სატახტო ქალაქი ქუთაისში უნდა გადაეტანა. გასაგებია 1-1-2-2. ბატონო ამინა, ხომ არ დაიღალეთ? დაიღლები ემნიერს უკაკვეთის სახლი ამოძრება სულო. ამისგან მაინც არაფერი არ დადგება. წამოძალეთ ჩვენ გავისაკუთრეთ. ერთი წუთი ერთზეა. აი ეს შენი მადლობა. ისტორიის რეპეტიტორის კარეშე. შენთვის მიბარებულიო. ამას ამ ხერხი ამ ოსტატობით უფრო ადვილად ამოიღებ. ცოდნა ხომ ხერხია, მაგრამ თავის თავადაც სიმდიდრე არის. მერე იმის თანაა, რომ კაცსაც აწავა, თან მისდევს უხარჯო და უბარგო. ვერცავინ მოხბარავს, ვერცავინ წაართვებს, ვერცავინ წინ გადაუდგეს. ცოდნა ჩემი ძალღონია, სიხარული წიგნის კითხვა. ბევრი კარგი, ბევრი ავი წიგნმა იცის, წიგნმა მითხრა. თებიცისკენ რომ აღმართა, საში ადგილს მზერად იცვლის. მიწის გულში ზღვის სიღრმეში თუ რა ხდება წიგნმა იცის. წინაპრები მხნე რომ ყავდა მე ფონადი მხნელი მიწის. სად რომელი ხალხი სახლობს წიგნმა მითხრა წიგნმა იცის. ცოდნა ანთებულ სანთელს გავს. ერთ სანთელს რომ 1000 სანთელს მოუკიდოს. სანთელს იმით არც არ დააკლდება. არც სიცოცხლე, არც ინახლე. პირიქით იმადებს, რადგანაც ერთის მაგიერ 1000 სხვა სანთელი დაიწყებს, მასთან ერთად ლაპლაპს. სანთელს კიდევ იმით გავცოდნა, რომ თუნდაც ცოტას ვჟუტავდეთ. ჩორს სადმე ბნელაში, ქურც, არავს, ერთს აფთხობს. იქ სინათლია, ჩას, უძათო, დაგვიანებულ მოყურებს კი ახარებ. იქ ღვიძათო და მღვიძრები დამხვდებიან. მეხუთეში გადავედით, გამიღეთ კლასის კარი. აქ ყველაფერი ჩემთვის ახალთახალი არის. გუში შიში სულ არ მაქვს. თავი ეს არის. მეოთხეში რას ვისწავლეთ, ყველაფერი აქ არის.
გადავედი მეხუთე კლასში, მაგრამ თვითონ დაშაინოვე კლასში. აუ დაკარგია, დავიღო და სწავლა. დავიღალე, ხან ხუთი გაკვეთილიო, ხან ექვსი გაკვეთილიო. მერე მასწავლებლებთან დავალებების მომზადებაო. მერე დედას ჩააბარე გაკვეთილიო. მერე ინფორმაცია მოიძიეო. მერე გაცხრილეო. მერე ისწავლეო. არ ისწავლი და არ გინდა მერე სკოლაში მისვლა და მასწავლებლის გამოსახული სახისნა. ახლა მეფუთე სკოლი შევი. მუსიკაზე წადიო, ცეკვაზე წადიო, ბახში ძროხა გადადიო. დავიღალე, დავარეო. ეხლა რა? აქეთ გევიქცე, იქეთ გევიქცე, ეკეთ ქემევეთ. ماشي დერე კევედი აგმოს. კონიერი ხარო, მეუბნებია. მაგრამ დიდი მეცადინეობა გჭირდება. სულის მოთქმას არ მაცლია. რა საშნაო დავალებაზე, ენერგიას ხაჯა. ოღონდ უფალო კარგა ფიგურს. რაც საშინაო დავალების შესრულებას უდავრებს, იქნებ სკოლის ბუფეტის ბრალი. ბუფეტზე გამახსენდა. პირველი ორი გაკვეთილის შემდეგ წესის დარიგის მიხედვით იწყება ეგრეთ წოდებული დიდი დასვენება. 10 წუთიანი. არასოდეს დამავიწყდება ბუფეტისკენ დაწვრილი მთელი არმია. ხოლო უკან ხელდამშვენებლები რომ ბრუნდებიან. ეს ხაჭაპურიო, ეს ხუთუშებიო, ეს ბლითებიო, ეს პერაშკები, ეს გაცხიმულინობიო. ყავს მადამი ყავს ჭავა, ხედება თუ ხავდება, ბუფეტის ხაჭაპური ის მარშიც მე რანდება. მინდება ეს ოფერი ისეთია ვერ დაითმეს გული ამდენს რას დავდენ ჭამას ვახ როგორ გაუძელი ცოტა მეც დამიტოვე არ გაგისკნას ისე ოქიანი ხაჭაპური ურგები და ბლითები დამწვრები და მინანქრები და თურქული პლიტკები ქიშმიში და უქიშმიში სულ სხვადასხვა ფასიანი გემუარი საოცარ თიჩაიბნეთ ასია ესო ხეი რომ გაძღება დანარჩენი ნულია გაკვეთილის მომზადება სულ ცალფეხზე მიდგება იმ ერეშვილი ვარ ბრძოლებით დაღლილი მარჯვენი ციტმინდის დროშას რომ ატარებ იმ ერეშვილი ვარ კერძქვია დაღლილი ქვეშვილის მაინც რომ ვერ ამოაფარებ იმ ერეშვილი ვარ ცეკვის და სიმღერი ცეცხლს რომ შემოგინთებ და აგიხმიანებს იმ ჯიშის მოძგმისა და ვამაყობ ამ გემებით ძარღვებში წრის რიცხვად რომ ჩქებს და ტრიალებ საფიცარო დედა საუთო ჯიშ შოქივი ჩანატრელო მეტა ვიმას სული პირველად ვინც მიწოდა საქართველო მეტა ვიმას ვინც პირველად ჩემთვის თავი გაიმედა სამ წრესის განგმირულმა დაიკვნესა ვაიდედა მეტა ვიმას ვინც პირველად კითხრა სიტყვა ძალერსო საქართველო ვენაცვალე შენს ჯადოს თუ თას გაველცო მეტა ვიმას ვინც პირველად დაგიჩოქა თაყვანი ქცა დაიმედა დაიხადა საქართველოს მაღალისა საქართველოს საყვარელო დედასავით გზის შუქივით სანატრენო მეც პირველად ვამბობ თითქოს საქართველო საქართველო სულ რომ არაფერი სისხლი მაქვს ისეთი ჯიში მაქვს ისეთი სულს აგიწიოებით სამშობლო ახადი ფისასვის შიშები ძალი ჟინს ვერი კლავს ვერაფრით იოკებს სულ რომ არაფერი იქით რომ იყოს მერთი მყავს ისეთი სრული დანათელი ყველაფერს ეძლება მეტი აკიდეთ და სულ რომ არაფერი მე მქვია ქართველი რუალი ჩემო პატარა იცოდე ერთი ამბავი ედემის რუა ბადალი ეს საქართველოს მთავარი ეხეთში რუა ხორბალი ხელეზე რუა წანწალა ცისხვილის მორბალი მომიხვიქება საწყალი კლავაც რომ იყურის ფანური კლავაც რომ იყურის ხაძალი რომ ლაპარაკო ქართულა ქართულ სკოლაში დასწავლი კარგის რომ გიქადის მოვალს შენი ბეჟიზი გაჯანი ვინ იყო იგი რომ არა არ იქნებოდა რაც ხარ სამშობლოს წესი და გასაკვირველი ზის ფურვალება გარში რომ ავიდა აი პირველი ჩაი პირველი ვის სიყვარულიც მემისწავლია შენს გამარჯვებას ჩანგო მოველი ო შენთან დღენი ჩემი წარია მეძგარი ბრძოლა აი ყოველი ვის სიყვარულიც მემისწავლია გავშლი ძვირფასი ლექსების კონას რა სიუხვია რა სიმრავლია
გადამასწავლოს მურავის გონებს, ის სიყვარულით მემისწავლე. Thank you.
გადაგმალო საქართველო. ფიცა არ გავახელ სათხა, როგორ დამეღალე საფიცარი, როგორ აგირიეს თავს, უნდა გადაგმალო საქართველო. ცხრამთას, ცხრაზღვას იქით სადღაც, ღმერთო, როგორ მინდა მოგიშუშო, ყველა იარა და დამღა. გულზე ჭრილობები დაგიკემსო, ფეთქვა გაგიხშირო მაჯის, კერძზე გვირილები დაგაბნიო, მინდა დაგამგვანო ზისხილს, უნდა გადაგმალო საქართველო. მალე მოგაშორო ავთვალს, როგორ დამეღალე საფიცარი, როგორ აგირიეს თავსა, უნდა გადაგმალო დამიჯერე, სხვა გზა აღარ დაქვს ჩენია, იქ სხვა ქართველები გემიან, და ვიცი, მოგივლიან კარგად. ეს ჩემი ქვეყნის ყველა ზარგვი არის გახსნილი და შეუწყვეტლი მოსდის სისხლი ყველა წრულიდან. დგას საქართველო გამზარული და თავდახრილი, სხვა საქართველო შემომკვლეს ის მაწარსულიდან. ადრინდელი საქართველო არაფრით გავს, ადრინდელი საქართველოს აღარც ჩრდილია. გამოიღვიძეთ ქართველებო, სამშობლოს კარგავ, კარგავ თუ უკვე დავკარგეთ და გარდაცვლილი. ფარნავაზ მეფე რომ არა, ვინც სრულყო ჩვენი ანბანი. შოთა რუსთველი რომ არა, ვინც არის ჩვენი ლამპარი. მდელი თევდორე რომ არა, საქართველოსთვის დამწვარი. ორბელიანი რომ არა, მოციქულს წორი რომ არა, ოთხ განაღმართა მანჯვარი. პატარა კახი რომ არა, ყველა მომხდურის თავზარი. მეფე დიმიტრი რომ არა, ძმანი რომ არა, ცხრა ძმანი, არ იქნებოდა რაც არი. მოკლედ, სისხლის ხურა რომ არა, არ იქნებოდა რაც არი. ვოი მამულო, გაძარცულო უფლის ტაძარო. ვოი მამულო, რამ წუხარეთ რეკენ ზარები, ყველა კარები ჩამოხსნილი მხვდება საძვალის და ძვალთა ნაცვლად აკლდამებში ხეფენ ქარები. ვოი მამულო, დანაცრულა ყველა მზე, თუ კი არ განკურნულა ყველა წყლული შენი ღიობის. შენ თუ არ იქენ, რად ქცეულა მსოფლიო რუკა, მთელი სამყარო ამ შეშლილი კაცობრიობის. Чего, чего?
Sakhalt ipos gadaq
სერქვა, ცოტა უცნაური სახელია, მამა ჩემს სერქვა და უარი აღარ მიხვა. გაიყვანეთ ეს მოღალატე და გაროსვეთ. სახელია, სახელი, მე ვიყვანეთ. მე ვიყვანეთ. ერი ძლიერდება, ამიტომ სახელმწიფო შირგვლივ ისტორიული გალავნის საშენება ვიბრძანებია. ოსტატებს. ო, დიდო პატარა მეფე, როგორ ხარ? დიდო პატარა მეფე, თქვენ გაზიარებულა. როგორ ნაბაჟე ბიჭო მეფე? გაჩვენე ბიჭო, მე მამამისს და პიარი უსწრებდა გამოჩა. დაგრება, ამში გაწუხა. გამინდა და ისტორიული გალავნის საშენება მინდა. ისტორიული გალავნის საშენება? ორი საუკუნე უნდა სიმო. ისე? ამას სამხრეთში თავშენ, მაგრამ ის ხალხს აქვს. ხალხს გააყარებს, ტეი შემოყვება, ტეი შემოყვება. მეფე შემოგვიგდებს, ჩამოვაგდებ და დაბრუნდება ვესიკას. ისე ეს ისტორიული გალავანიაში ჭირდება. აღმოსავლეთია, სულ ჩემი ძაშუნაძეშვილები არიან. და დასავლეთია, სულ ვესიკალები და შინაურები არიან. ჩრდილოეთია და სულ ნათი. მინორეთა ერთი განაყოფა. ერთი სამხრეთი გადაშალა. იქიდან თუ შემოვიდა იმარა. აი ამ გონია კაცი. მოგოს ამჭა. გამბეც შენიაზი სამი ბიჭის უფოსაცი. მიხარა საქმეს. დასაგებია. მეფეო, მეფეო, და შემოგვესმო. მეფე აღარა ყავს. აბა დედოფალი სადამ? დედოფალი მოძია ძერ გარდაიცვალა. აბა უფლისწული სადამ? მეფეს უფლისწული არ ყოლია. აბა ვინ მართავს სამხრეთ საფერცი? მე. შენ? შენ აყოში უნდა იყოს ეს გასულებს. მეგანე როგორ შემაყოში? ვაი საერთოდ მიდიხარ უკვე დრო საფერცელო. აი ახლა კი მასწავა. მეფეო, წერი შემოგვესია, ვერ გამორჩეთ. ნუ ფიქრობთ ასე. დაუძახეთ მეისრებს. მოამზადეთ შუბოსნები. ხუთი კაცი გამოვიდეს ქვეყნიდან საცხოვრებლად. ვინც ხელში ხმლის ჭერა იცის ყველა ბრძოლის ველზე დადგეს. მართალია, ერი უისხია. ერი ჩვენზე ძლიერია, მაგრამ ერს არ აქვს ის რაც ჩვენ გვაქვს. რა გავსწავლეთ ჩვენ? ვიცი, მე დამიორდებო. მოიგეთ და შემდეგე. ამაცხენებს. ამაცხენებს. მიდით, მიდით, მოვიმოთ. აბსურდ, რაღაცა ჩვენზე დააღებს. მაგრამ ამავე დროს სამაყნი არინა. ქედ მაღალი, ბოროტნი, დაუნდობელი, ულმობელი დაუნდობელი. სულზე რომ მითქვას მე შეიძლება, ვაი თუ არ დაიჭიროს საყურებელმა ჩემს მიერ ნამოდი და გადაჭარბებულად ჩაყარო. ვაცხადებ რომ ეს სრული სიმაგრე. აგარ ამ თითის ბოლებას მედავალაგე ამ ხელა ქვეყანა და ესენი ვერ შეძლებენ ბრძოლის მოგებას. ჩემი არაა, შენი არაა, ჩვენი არაა. სისიმ შვენება აწივს, წყლისიმ შვენება ორაგულს, კლდისიმ შვენება ჯიუს, ტყისიმ შვენება ირემს, და მსოფლიომ შვენებასა და მარგალიტს საქართველოს გაუმარჯოს. საქართველოს მტრებმა გადაწყვიტა საქართველოსთვის დაეცინათ და სიტყვა საქართველოს პირველი 200 საჩამოშორეს და დარჩა ქართველი. ქართველი დარჩა და ეს რა დაცინვა იქნება? თუ ქართველს ვადღეგრძელებთ, გაიფიქროს მტრებმა და კიდევ 200 ჩამოაშორეს. დარჩა ქართველო. თუ თელს და ვენახებს უდღეგრძელებთ, აბა ეს რა დაცინვა იქნებაო? და კიდევ 200 ჩამოაშორეს. დარჩა ეს. შეიძლება ბევრმა არჩოთ. და სახელი ელოც, რაც მე ხერხეულის დედას ერქვა. იმ ქალის სახელია, რომელიც 9 ვაჟკაცის გვერდით იდგა. ბრძოლის ველზე მედგრად იდგა. შულებს მკლავებს უკოცნიდა. საქართველოს სიყვარულში ჩაიფერდა 9 ძმის დედა. მე დედების მსგავსადა. თავშარ დაძაგავთ ნაღდია. ლეკვი ლომისა სწორია. თუ იყოს თუნდაც ხვადია. და თუ საანაყოდე და უგრძელე ქართველებს, ესე დაცინვა იქნება და ჩამოაშორეს ბოლო 200 და დარჩა მხოლოდ ო. ო, რა არის მეგობრებო? ო, წოდებითი ბრუნვის ნიშანია. და არა მხოლოდ ქართველი კაცი სუფრასისია დაასრულებს. თუ არ თქვა, ო ღმერთო ჩემო, შენ ვიდღეგრძელე ჩემი სამშობლო დიდების ზრის. თქვენი ფიქრის ნაწილი ვარ. სიტყვები ვარ სტრიქონის.
ხან წემსი ვარ, ხან მებაღე, ხან შეშლილი, ხან მისანი. მინდა ყველა შემოგევლო, ცისარტყელა დაგამშველო, საქართველოს დალოცვისთვის ღმერთმა ყველა გადღებზე. უფლის კურთხევი დავლოცოთ, ფიალი საქართველო, ამ ჩვენ პატარა ქვეყანას ნანგრით მივართვათ ლელო. ოდითგან მისი მშვენები შური აღჩობდა მტერს, ეს ჩვენი ქვეყნის ველები გონს უბნელებ და სხვებს. ო ჩემო საქართველო, რომ იყავი მარადის, ღმერთ შევთხო ისევ მენახე ნიკოფსიიდან დარბაზანის. საქართველო სადღე გრძელო, ცრემლით იშვა, ძოლით იშვა, საქართველო გაბწყინდება, ღვთის მშობელი გვაძლევს ნიშანს, ჩემი ქვეყნის მთლიანობის სადღე გრძელო სულით ვინცვამს, ყვარებია რუსთაველი და ტაბიძის პოეზია. დაიცათ, დაიცათ, აქ რა ხინი გაგიმართია? დღეს მეოთხე კლასში ვამთავრებ და გვიხარია. რა არის ეს ქართველებმა, რა ტვინი ძაიით? ქეიფია? ღერი ხარ. ქორწილია? ღერი ხარ. მიცვალებულია? მუსიკით აცილე. ესე იგი სულ ღერი ხარც და მღერი ხარ. ასია და რა ვქნათ? თუმცა მეც ხომ მრავალ ერო საქართველოს მოქალაქე, მას მეც თქვენთან ერთად ვიცეკვებ და ვიმღერ. აბა მუსიკა. Yeah.
გადაცემ ალბომებს და ფონდიებს დასრულდება. ზალიკო ქარსიძე, ამო უცნობი ობიექტი. ბარბარე სიცილის დედოფალი. ნოდიკო თურაშვილი, გემოკვების მინისტრი. მარი ბესიაშვილი, მისის იზუმალება. ბერავი, კლასის ამრევი. ეგუნაშვილი, გიორგი, ძალიან დიდი ბოდიში, ჩვენთან ზედმეტი სახელი თუ არ აქვთ, ორი მიჩი, ეგუნაშვილი, გიორგი, ყავდა, ხაშიას ვეწარ. კაცი გაგება. ეგუნაშვილი გიორგი, ჯოყოლიჩი. ნირაზანაშვილი მარიამი მაღალი. მისის სინაზე. ტურაშვილი მარი. ნამცეცავ. ვანიკო ეგუნაშვილი მასხარა. ნიჩიტაშვილი გიორგი, მისტერ გენიოსი. ლიზი მაზანაშვილი, ჭრიჭინა. ჭრიჭინა სამიდა დაბრო. ლუკა ბეთოვენი. ფიტუაშვილი მარიამი, სიცილის დედოფისა, ტირილის დედოფალი. ნატალი, ნამცეცა სინაზე. მარი ზურასი, ორი მარიდან იყავს, ნირაზანაშვილი და ასე ვაცხოვრებ ერთმანეთისგან, კლასის დამრიგებელი. საბა ამოხაშვილი, მისტერ რუსხუნა. და ყოველს, თანხა, ყინულის დედოფალი. ეს არის მეოთხე ა კლასი, დამილოცნია. მეხუთე კლასში გადასვლა, ჩაიბარეთ. სიცხისაც ერთმანეთ შევდით, მახსოვს მაშინ სისხლი ჯერდით ჩანთას, დედას მაგრად მერჩავდიდე ხელი, სკოლიდან რომ აპირებდა წასვლას, ვაკვირდებით ვინ იქნება ნედა, ჩვენი პირველი მასწავლებელი. მაგრამ თქვენ ყოველთვის
ასტაკი ვიცხებ თამახს გასახელებთ ყოველ თვის პირდები ცხოვრების გზას ყველას დაგიმოთავს.